Ադամյանի սուպլեբատը ծենտրիս ինպորմացի դազարալվուլ մոխալոք էպս ռումլեպսած պանդեմիս կամո որսլարյանի երջիրադի դախմարեպա, որյատաս ոտս էրդիցրս իանուրիդանուն դայղոտ պակեմաս ռուլաց եսխիս գադը սախադեպշի գաուքիտես։ Մոսախլեովիս դիտման նեծլմա պինասուրի օրգանիզացիս ամ թյութնը բուրի գատեսղոտիլաբիս կամո մինիմալ ուրի դախմարեպիս միղաբած սուերշեցլով։ Tazarele bulma mukhalakeba adamiani suprelbata centrs mimartes shegaxsanebs rom mtavrobis gadaqotilebit adamianebma romlebmats dagarges samsakhuri da arigeben khilpas 6 tvis ganmalobashi kompensatsiat 200 lari unda aigon suprelbata cents mimarta ramdenime mukhalakem romeltats sabanko daqesebulebma daqesebulebema dauqadages ase vtkvat is 200 lari ain dakhmareba sakartvelos mtavrobis dadgenilebis mikhedit აკრძალული არის პანდემიის გამო გაწეული დახმარების დაყადაღებან მასზე რაიმე სახის აღსრულების მიქცევა. შესაბამისად ჩვენ გქონდა კომუნიკაცია ამ საბანკო დაწესებულებებთან, მათი განმარტებით ეს იყო გარკვეული ტექნიკური ხარვეზი და ამ ეტაპზე აღმოფხვრილი არის. შესაბამისად მიმართავთ მოქალაქეებს, თუ კი ვინმე აქვს ესეთი პრობლემა, შეუძლიათ რომ მიმართონ ადამიანის უფლებათა ცენტრს და ჩვენ დავეხმარებით ამ პრობლემის მოგვარებაში. აღმოფხვრილი უკან დაერიცხათ ესთან. უკან დაერიცხათ ესთანხები კი საბანკო დაწესებულებებმა უკან და აბრუნეს ეს თანხები. დაახლოებით რამდენმა ადამიანმა მოგმართა ამ ეტაპზე? დაახლოებით არის 15-მდე მომართვა განხორციელ და აღნიშნული პრობლემასთან დაკავშირებით. სხვა ჯარიმებზე ანუ ახალი არაფერი არ ყოფილა ჯერჯერობით, ის ძველი ჯარიმები რატომღაც ისევ წარმოებებში არის ადმინისტრაციულ ორგანოებთან, არ მიგვიღია მათგან არავითარი პასუხი, ველოდები და იმის მიხედვით ვიმოქმედებთ უკვე გავასაჩივრებთ სასამართლოში თუ არ გავასაჩივრებთ. რეგიონში ძირითადად რა სახის ჯარი? რეგიონში ძირითადად არის, ეს არის კომენდანტის, ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დარღვე 2000 ლარიანი ჯარიმები და პლუს იყო აკრძალული ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული 10000 ლარიანი ჯარიმები, რომლებიც გასაჩივრებული გოქვთ როგორც აღნიშნეს და ველოდებით პასუხობს.